საინფორმაციო პროგრამა მთავარი COVID-19 სპეციალური გამოშვება კვლავ პირდაპირ ეთერშია. გამოშვებას ისევ სტუმართან ერთად განვაგრძობთ, ამჯერად დისტანციურად ჰოსტელ შავი პომიდორის დამფუძნებელი ელენე ზამთარაძე გვერდება. მოგესალმებით ელენე, მადლობა რომ გვერდებით. გამარჯობა. ელენე, მოწესდეს. ტურისტული სეზონის გახსნას პოსტ-კოვიდურ პერიოდში მთავრობის მხრიდან სასტუმროების რეგულაციებში ცვლილებები მოხდა. რა შეიცვალა? რა პირობებში მოგიწევთ ელენე მუშაობის განახლება? საკმაოდ დიდია ჩამონათვალი ამ შემთხვევაში რეგულაციების, რომლებიც, ნუ იქ არის ორსართულიანი, მე ხა ხას გაუსმევდი თქვა იმ ნაწილს, რომელიც უშუალოდ მეტად ჰოსტელებს შეიძლება ეხებოდეს. რა თქმა უნდა, ეს არის პირბადე სპეციალური ეკიპირება, დასუფთავების ნაწილი, სადეზინფექციო ხსნარით ზედაპირების დამუშავება, ორსართულიანი ლოგინების შეზღუდვა, რაც ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პირობაა ამ შემთხვევაში ჩვენთვის, როგორც ისიც ჩვენი ჰოსტელი პრივატულ ოთახებთან ერთად აერთიანებს სხვა ოთახებს, საერთო დორმიტორი რუმს, სადაც 6-8 კაციანი ოთახები გვაქვს, სადაც ორსართულიანი კონსტრუქციებია. რეალურად ეს პირობა, რომელსაც სამწუხაროდ არ აქვს არანაირი დეფინიცია, ანუ არ არის ჩაშლილი, უბრალოდ პირდაპირ წერია, რომ აკრძალულია ორსართულიანი ლოგინების გამოყენება, ეს ძალიან დამაზიანებელია ჩვენთვის, იმიტომ რომ რეალურად ისიც კი გუნდოვანია, ჩვენ გვაქვს უფლება საერთოდ შევუშვათ თუ არა თუნდაც სამი ადამიანი პირველ სართულზე, თუ საერთოდ არ მაქვს უფლება მე გამოვიყენო ეს ლოგინი. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩემი ჰოსტელისთვის მე უკვე 25 ადამიანს ფიზიკურად ვერ ვუმასპინძლებ. მოგესალმებით, ჩვენ მცირე ბიზნესი ვართ, შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ პლუს ჰოსტელი არის დაბალბიუჯეტიანი განსათავსებელი ადგილი, შესაბამისად რაოდენობის შემცირება პრაქტიკულად შეუძლებელს ხდის ჩვენთვის ფუნქციონირებას. ელენე, ორსართულიანი საწოლების გაუქმება პრევენციის მიზნით საჭირო სადეზინფექციო საშუალებები იქონიებს თუ არა ეს ყველაფერი გავლენას მომსახურების ფასებზე, ანუ გაძვირდება თუ არა ჰოსტელებში ტურისტების მომსახურება? რა თქმა უნდა, თუ ჩვენ მოგვიწევს რაოდენობის შემცირება, მაგალითად 8 კაციან ოთახში მე ფიზიკურად ვეღარ დავაწვენ 8 ადამიანს და მომიწევს მხოლოდ 3 ადამიანს მომსახურო, თავისთავად გაძვირდება 1 ადამიანის მომსახურება, იმიტომ რომ მე რაღაცნაირად უნდა იმ ოთახს ის რაღაც შემოსავალი მივიღო თავისთავად. გარდა ამისა, ეხა დასუფთავების ნაწილში მაგალითად იქ მეთეთი მოთხოვნა არის, რომ სრულიად ეკიპირებული უნდა იყოს თანამშრომელი სპეციალური სპეცდასაცმლით, ხო, ეს სპეცდასაცმელი უცვალებადია და რა თქმა უნდა ამის შეძენა ჩვენაირი მცირე ბიზნესისთვის საკმაოდ დიდი ახალი დამატება ვითი ფინანსური წნეხია, რომელიც რთული გადასალახი იქნება ჩვენთვის, რა თქმა უნდა. შესაბამისად, ფასებსაც გაზდის და თავისთავად ძალიან რთული გახდება ჩვენთვის ფუნქციონირება ამ დამატებითი ხარჯების გამო, რომლებიც არის ახლა რეგულაციის მიხედვით. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, სახელმწიფო მზადაა ტურისტულ ბიზნესს ფინანსურადაც დაუჭიროს მხარი. ტურიზმი სექტორი 2020 წელს ქონების გადასახადისაგან თავისუფდება, წლის ბოლომდე გადავად და საშემოსავლო გადასახადი. თქვენ თუ მოგცემთ ეს ცვლილებები გარკვეულ შეღავათს, თუ მაინც არარენტაბელური გახდება თქვენი ბიზნესი? იცით რა არის ეს ორი პირობა, რომელიც თქვენ დაასახელეთ, მეტად შეიძლება ხელშემწყობი იყოს დიდი ობიექტებისთვის, ან ბრენდული სასტუმროებისთვის, რომლებსაც ქონების საკმაოდ მაღალი გადასახადი აქვთ. გარდა ამისა, ჩვენ მცირე მეწარმეები ვართ, ჩვენ ვიხდით შემოსავლის 1%, რომლის სუბსიდირებაც, ან თუნდაც სახელმწიფოს მიერ დაფინანსებაც რეალურად სხვაში წვეთია ჩვენთვის, უცბელად და რეალობას რო გაუსწორებთ თვალი, ხოლო ქონების გადასახადს ჩვენ არ ვიხდით. ჩვენ ახლა იჯარა გვაქვს და იჯარით ვართ და საერთოდ არ ვიხდით ქონების გადასახადს. ანუ რეალურად მცირე ბიზნესისთვის რეალური ზომები, რომლებიც ჩვენ დაგვეხმარება, რომ რეალურად გადავრჩეთ, იმიტომ რომ ამის წინაშე დგავართ ახლა ჩვენ, არ არსებობს. სესხის ნაწილშიც კი ჩვენ არ გვაქვს ბიზნეს სესხი, ჩვენ პირადი სესხით, პირადი კაპიტალით შევედით ამ პროცესში, რა შესაბამისად სახელმწიფოს ანუ ეს ბიზნეს სესხის სუბსიდირებაც ამ შემთხვევაში ჩვენ. ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ელენე, რჩება შთაბეჭდილება, რომ თქვენ სექტორში მცირე ბიზნესი ვისაც ჰქონდათ, ის ადამიანები დარჩით ამ დახმარებების და ყურადღების მათ სახელმწიფოს მხრიდან? კი ბატონო, ასე არის. მით უმეტეს ის მცირე ბიზნესები, რომლებსაც უწევდათ საიჯარო პირობების შესრულება, ანუ აქ საუბარია ჩვენაირ მცირე ბიზნესზე, კი ბატონო, რომელიც არ ფლობს თავად ქონებას, უწევს ყოველთვიურად იჯარის გადახდა, ხელფასების გადახდა, საკმაოდ ბევრია თქო საოჯახო სასტუმროები, სადაც ფიქსირებული ხარჯები ნაკლები აქვთ ადამიანებს, გამომდინარე იქიდან, რომ თავად ცხოვრობენ იმ სახლებში და თავადვე ხდება მათ მიერ სერვისის მიწოდება. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს როგორც იჯარა, ასევე თანამშრომლები, კომუნალურიც და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მცირე სახლებში შესაძლებელი რაღაც გარკვეული. ანუ ჩვენთვის ესე არის და ბევრი არის ჩვენ ნაირი ბიზნესი სინამდვილეში, ზირით
ძირითად შემთხვევაში მცირე მეწარმეები, ჰოსტელები ძირითადად მცირე მეწარმეები არიან და აქედან გამომდინარე მათთვის ეხლა ძალიან რთული პერიოდი დგას, მათ შორის ჩვენთვის. ელენე, თუ დაჯავშნეს უცხოელმა ტურისტებმა ადგილები ჰოსტელში, აპირებენ თუ არა ჩამოსვლა საქართველოში? Ამ ეტაპზე იცით რა არის ჩვენი ძირითადი სეგმენტი, ჩვენი ჰოსტელი კონკრეტულად ძირითადი ჩვენი სეგმენტი გახლავთ ევროპელები, თქვენ თვითონი ალბათ იცით კარგად და ყველა საქმის კურსში რა ციფრებია ევროპაში და რა პანდემიამ რა ხელა გავლენა იქონია კონკრეტულად ამ კონტინენტზე. შესაბამისად ამ ეტაპისთვის ძალიან ცოტა არის ჯავშანი ისიც აგვისტოს თვეში, ნამდვილად ვერ გეტყვით რომ ივნისი, ივლისი რაიმე არის და აქედან გამომდინარე ძალიან ბუნდოვანია ასევე ფრენები საკითხი, ქუთაისის აეროპორტი რამდენად ისევ განაახლებს ვიზი არის და რაიმე არის ფრენებს, რომლებიც ჩვენი რომლებსაც ძირითადად ჩამოყავდათ ჩვენთვის ტურისტები, ანუ ამ შემთხვევაში ეხლა კი იყიდება რაღაც ბილეთები, თუმცა ჩვენ ჯავშნებზე ეს არის ახება და შესაძლოა ბევრმა თავი შეიკავოს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბუნდოვანია ისევ ეს პირობები, როგორ მოახდენენ ქვეყნების საზღვრების გახსნას, ჯერ ეს რაღაც არ არის მკაფიო და აქედან გამომდინარე ჩვენ აქედან გამომდინარე ვერაფერს გეტყვით ამ წუთას სამწუხაროდ. ელენე, თქვენი პრობლემების შესახებ თუ ჩააყენეთ ვინმე სახელმწიფოს წარმომადგენელი საქმის კურსში, რომ თქვენ გაგიჭირდებათ და ფაქტიურად ბიზნეს კარგავთ, თუ პირველად ესეთი განცხადება გააკეთეთ ტელევიზიაში? Ара, там мама შემიძლია ვთქვა, რომ ეხლა საუბრობთ ამაზე, ეს ღიად გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად ჩვენ არ მიგვიმართავს ესე სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ეს ხო, ესე არ მიგვიმართავს რეალურად ეს ხო. ანუ იმედია დაინტერესებიან თქვენი პრობლემებითაც ის ორგანიზაციები. ისეთ რა არის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაინტერესება იყოს მცირე ბიზნესზე, იმ სტარტაპებზე, იმ ადამიანებზე, რომლებმაც რაღაცა დაიწყეს, რაღაცა ააწყეს. არ არიან ის დიდი კორპორაციები, არ არიან ის დიდი კომპანიები, რომელსაც დიდი ფინანსური რესურსები აქვთ და მცირე ფინანსური რესურსებით რაღაცა შედეგამდე მივიდნენ და შემდეგ უკვე პანდემიამ არია ყველაფერი. ამიტომ მნიშვნელოვანია ალბათ, რომ სახელმწიფო მეტი ყურადღება დაუთმოს მცირე ბიზნესს, მათ წარმომადგენლებს და ეს არ იყოს ორიენტირებული холод тип бизнеса мем. Имеде викониот Елене, რომ სახელმწიფო დაინტერესდება უფრო მეტად ცირე ბიზნესითაც. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს. გემშვიდობებით და მაყურებელს შევახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში დისტანციურად ჰოსტელ შავი პომიდორის მეპატრონე ელენე ზამთარაძე გვერთვებოდა. საინფორმაციო გამოშვება მთავარი COVID-19 სპეციალურ გამოშვებას თბილისის სტუდია დაასრულებს. მანამდე კი მე და გემშვიდობებით ხვალამდე გვიყურეთ ყოველდღე შაბათ კვირის გარდა 19 საათზე მეგატივის ეთერში. გასული მასალები კი ჩვენს ვებგვერდზე megativi.gz-ზე შეგიძლიათ ნახოთ. მადლობა რომ გვიყურებთ. ნახვამდის.